Salmari Patoleva, თქვენინა სტუმრობაზე აღნიშნეთ, რომ თუ გარკვეული ცვლილებები არ შევიდოდა ტენდერის საკითხებთან დაკავშირებით, ეს აისახებოდა ბუნებრივია ხორბლის ფასებზე, რაც გამოიწვია შემდეგ ფულის ფასზე ცვლილებაც. ტენდერი გამოცხადდა და რა რეალობა გვაქვს დღეს? კი ბატონო, წინაზე მე აღნიშნე კიდევაც, რომ მთლიანობაში მსოფლიო ბაზარზე საკმაოდ დაძაბული მდგომარეობა იყო, ეხლაც დაძაბულია ხორბლის ფასების მხრივ. შესაბამისად, დღევანდელი რეალობა ის არის, რომ სულ რაღაც 15 დღეში რუსეთი კვოტირების ფარგლებში შემოღებული 25 ევროს გადასახადს, საბაჟო გადასახადს ამუშავებს და პირველი მარტიდან ეს იქნება 50 евро. შესაბამისად, დღესდღეობით ჩვენ ინფორმაციების მიხედვით და ჩვენც ასევე აღვიქვამთ და ფიზიკურად ასე ხდება ხორბლის შემოტანა რუსეთიდან. დღეს დაახლოებით 72-მდე გემი სხვადასხვა ქვეყნიდან ელოდება თავის ტვირთს, იქიდან გამომდინარე, რომ მოასწრონ 15-მდე სანამ ამუშავდება ეს 25 ევროიანი და შემდეგ 50 ევროიანი ბაჟი რუსეთში, გარკვეულად უფრო კომფორტულ ფასად შემოტანა ხორბლის. ჩვენ ამასთან დაკავშირებით შემოტანილი გვაქვს გარკვეული რაოდენობა, თუმცა დღესაც მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, სერიოზულად და დაძაბული მუშაობა იმისათვის, რომ ამ საბაჟო ტარიფებმა არის მოქმედოს და მოესწროს 15 ევრამდე შემოტანა გარკვეული რაოდენობის ხორბლის მარაგების ასევე. ამას იმიტომ ვამბობ, რომ აღნიშნო არა მარტო რუსეთში, იქიდან გამომდინარე, არამედ მსოფლიოში საკმაოდ სერიოზულად დაძაბული მიმართულება ხორბლის ფასების მხრივ და თუ სექტემბრის თვეში თქვა $200 შემოქონდა ჩვენ ხორბალი, დღეს შემოტანა ხდება $300, ანუ 50% გაძვირება. შესაბამისად, ამის ეს გაძვირება გადავიდა ფქვილში და შემდეგ უნდა გადასულიყო პურში. დღეს რომ სუბსიდირების პროგრამა არ მუშაობდეს, რომელიც 1 დეკემბრის დაიწყო და 1 აპრილამდე გრძელდება, დღევანდელი ფასი პურის იქნებოდა დაახლოებით 15-20 თეთრით მეტი, ვიდრე დღეს არის. ანუ ამ პროგრამას, რომელსაც დღეს ქვია სუბსიდირების პროგრამა ფქვილზე, რომლის მიზანია პურზე ფასების შენარჩუნება, მიმდინარეობს დღესდღეობით გითხარით 1 აპრილიდან. და 4 თვიანი, ანუ უკაცრავად 1 აპრილიდან არ მიმდინარეობს 1 დეკემბრიდან და გრძელდება 1 აპრილამდე 4 თვიანია. მისი მექანიზმი არის შემდეგი, რომ ორი ტენდერის მეშვეობით ხდება, ანუ პირველი 2 თვე, ანუ 1 დეკემბრიდან 1 თებერვლამდე და მეორე 2 თვე 1 თებერვლიდან 1 აპრილამდე. ანუ პირველი ტენდერის პირობებში, როდესაც გამოცხადდა, მაშინ ბაზარზე ფასი 1 ტომარა პირველი ხარისხის ფქვილის იყო 63 ლარი. პურის წარმოებელთა ასოციაციის და მეპურეების გათვლებით, იმისათვის რომ არ გაძვირებულიყო პური, საჭირო იყო მიწოდება პირველი ხარისხის ფქვილის წისქვილ კომბინატებიდან 53 ლარად. შესაბამისად, მაშინდელი საბაზრო ფასი 63 ლარს გამოაკლდა 53 ლარი, რომლის რეკომენდაცია იყო პურის მრეწველთა კავშირის მიერ და პურის ქარხნების მიერ და სახელმწიფომ გამოყო 10 ლარიანი სუბსიდირება, ანუ 63 ლარს და 53 ლარს შორის დიახ სხვაობა და შესაბამისად ეს საკმარისი არის იმისათვის, რომ დღესდღეობით მიმდინარე პროგრამა პირველი 2 თვის და პირველი 2 ტენდერის შესაბამისად პურის ფასის შენარჩუნება. ტენდერი როდის გამოცხადდა, როდის იქნება შედეგი? არა, მე ვამბობ ახლა პირველ ტენდერზე და მეორე ტენდერზე გადავალ. ეს იყო პირველი ტენდერის პირობა, როცა 10 ლარიანი სუბსიდირება იყო. ანუ 1 დეკემბრიდან 1 თებერვლამდე ეს მიმდინარეობს, ჯერ არ დამთავრებულა ეს პროგრამა, ფასი შენარჩუნებულია, ანუ პირველი ხარისხის ფქვილის მიწოდების შედეგად ყოველდღიური მოხმარების პურზე, ოღონდ ჩვენ ყოველთვის ასე ვამბობთ, იმიტომ რომ ეს არის ის პური, რომელსაც ყოველდღე ყიდულობენ ქარხნის პური, ბატონის პური და ასე შემდეგ, ყოველდღე ყიდულობს მოსახლეობა. სხვა შემთხვევაში ფასები არის თავისუფალი, იმიტომ რომ ეს არ არის ყოველდღე მოსახლეობის მიერ ასე ვთქვათ, საყიდელი პური, როგორც არის გერმანული, ავსტრიული, ლიტვური, გუდვილის პური, აგროხაბის პური და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ზოგადად, როდესაც ანალიტიკა გაკეთდა, დათვლილი და გამოკითხული იყო მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომ ვინ ყოველდღიურ პურს ყიდულობს, რამდენს ვთქვათ და აგრეთ წოდებულ სხვა პურს, გერმანულს, ავსტრიულს და ასე შემდეგ, უფრო ნაკლებად, თვეში ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ასე შემდეგ და ის კიდე სულ სხვა კატეგორიის ფენაზეა გათვლილი.
შესაბამისად ამ პროგრამამ იმუშავა, დღესაც მუშაობს და ფასი შენარჩუნებულია. ეხლა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, რაც თქვით, რომ ხორბლის ფასები გაზრდილია, რუსეთის კვოტირება იწყება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ფასი უკვე არის დაახლოებით $300 ფარგლებში, შემოთავაზება 270 და 290 ჩვენ შემოვიტანეთ და დღეს ბაზარზე უკვე პირველი ხარისხის ფქვილის საბაზრო ფასი არის $68 ფარგლებში. შესაბამისად იმისათვის, რომ $68 ლარიდან თქვა კომპენსირების სახით და სუბსიდირების სახით 53 ლარზე ჩამოვიდეს ცისკულ კომბინატი, რომ 53-ად მიაწოდოს თქვა პურის ქარხანას ფქვილი, საჭიროა უკვე არა 10 ლარის სუბსიდირება, არამედ 15 ლარის სუბსიდირება. აქედან გამომდინარე, ჩვენ გარკვეული გათვლები მივაწოდეთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, მათ კიდე მთავრობას, ამაზე მსჯელობა იყო და შესაბამისად სუბსიდირების თანხა ერთ ტომარა ფქვილზე გაიზარდა 10 ლარიდან 15 ლარზე, იმიტომ რომ საბაზრო ფასი 68 ლარს გამოყდა მისაწოდებელი ფასი 53 ლარი, აქედან არის ფასი ამ სუბსიდირების 15 ლარი. დიახ, ეხლა გამოცხადებულია და გაიხსნა ტენდერი გუშინ 2 საათზე. ეს არის ინტერესთა გამოხატვა თავისი პარამეტრით ნებისმიერ ცისკულ კომბინატს თავისი ტენდერში მოთხოვნილი პარამეტრების დაღმოყოფილების შემთხვევაში შეუძლია შევიდეს ტენდერში და მიიღოს მონაწილეობა. ტენდერის პირობებით იხურება ხვალ 2 საათზე და შესაბამისად, ხვალ უკვე ან საღამოს, ან ზეგდილად გამოცხადება კომისიის მიერ დათვლის შედეგად, ვინ არის პირველი რიგის გამარჯვებული, მეორე რიგის გამარჯვებული და ასე შემდეგ. ანუ ტენდერის პირობების თანახმად, ვინც უფრო ნაკლებ შეთავაზებას, ანუ სუბსიდირებას ნაკლებს მოითხოვს სახელმწიფოსთან, ის იქნება პირველი რიგის გამარჯვებული, შემდეგ უფრო მეტი და ასე შემდეგ უნდა შეივსოს 20,000 ტონა. ანუ 20,000 ტონაზე ცხადდება ორ თვეზე. ეს იმას ნიშნავს, რომ სტანდარტული პური, რასაც პურის ხო აპრილამდე არ გაძლიერდება. კი ბატონო, ანუ მისი ამოცანა ისევე როგორც პირველი ტენდერის შემთხვევაში, მეორე ტენდერის შემთხვევაშიც იგივეა, რომ პირველადი ან ყოველდღიური მოხმარების პური არ გაძვირდეს, ანუ ფასი იყოს შენარჩუნებული ისევ, ანუ 53 ლარად მიწოდება 52 ქარხანაზე, იმისათვის რომ მათ არ გააძვირონ ყოველდღიური მოხმარების პური. ეს არის ამოცანა და შესაბამისად ამის პირობა არის ის, რომ ვინც ტენდერში შევა და გაიმარჯვებს, მათ აქვთ ვალდებულება რომ ამ პირობებით მიწოდებული ფქვილი იყოს პურის ქარხნების მიერ. თავისთავად პურის ქარხნებს აქვთ ვალდებულება, რომ ფიქსირებულად დღევანდელ ფასად მიაწოდოთ სარეალიზაციო წერტილებს, ანუ მაღაზიებს პური და თავისთავად მაღაზიებსაც ვალდებულება აქვთ გაყიდოთ იმ ფასად, რომელიც დღეს არის. ამის მონიტორინგს ახორციელებს ფინანსთა სამინისტროს შესაბამის სამსახური, რომ ფასები არ წავიდეს, იმიტომ რომ ეს არის ხელშეწყობა სახელმწიფოსგან და ამისათვის კეთდება ეს. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ თქვათ, რატო სუბსიდირება, რატო პურზე, ხშირად ისმის ეს კითხვა და იმიტომ მინდა უპასუხო. თავისთავად თვითონ სუბსიდირება გაკეთებულია პირველადი მოთხოვნილების პროდუქტებზე, ამ შემთხვევაში ეს არის პური და ეს არ არის საქართველოს შემთხვევაში გაკეთებული მარტო. მინდა რამოდენიმე მაგალითი მოვიყვანო. თურქეთშიც იგივე პროგრამა ვაქვს სხვანაირი კონფიგურაციით მოქმედებს. თურქეთმა მოხსნა საბაჟო გადასახადი, საიმპორტო საბაჟო გადასახადი, რომელიც 45% იყო და გაანულა, იმისათვის რომ ხორბალი შესულიყო იაფად და შესაბამისად პური თურქეთში არ გაძვირებულიყო. გუშინდელი ინფორმაციით აზერბაიჯანმა განაახლა თავისი დადგენილება იმის შესახებ, რომ ხორბლის იმპორტის DGG, აგრეთვე ხორბლის ფქვილად გადამუშავების DGG და ფქვილის პურად გადამუშავების და რეალიზაციის DGG მოხსნილიყო მთლიან ჯარში. ესეც გაკეთებულია იმისათვის, რომ აზერბაიჯანში პური არ გაძვირდეს. იგივე პროგრამა მოქმედებს სხვა კონფიგურაციით უკრაინაში და თვით რუსეთშიც 7 მილიარდ ნახევარია გამოყოფილი იმისათვის, რომ პურის ფასის დაჭერა მოხდეს, ანუ იქ არის თემა, როდესაც ფქვილის რეალიზაციის წისქვილების მიერ 70% თუ თქვათ წავა იმისათვის, რომ გარკვეულად ფიქსირებულ ფასად მიაწოდონ პურის ქარხნებს, შესაბამისად სახელმწიფო მათ დაასუბსიდირებს ოღონდ სხვა პრობლემა. ანუ ამით რისი თქმა მინდა, რომ სოფლიოში ძალიან ბევრმა ქვეყანამ გამოიყენა გარკვეული კონფიგურაციებით იგივე პროგრამები, რომ პურის ფასის შესაძლებლობა. რამდენიმე კომპონენტია ჩვენთან დენი, რომელიც გაძვირდა, ბუნებრივი აირი, რომელიც გაძვირდა და ეხლა ამას დაემატა ეს საბაჟო გადასახადი, რომელიც შექმნა დააწესა. აი პერსპექტივაში ამ
ამ კომბინაციაში თქვენ როგორ უყურებთ პურის ფასების სტაბილურობას? კი ბატონო, მოგახსენებთ, ანუ ზუსტად ეს პროგრამა იმიტომ არის, რომ პურის ფასების სტაბილურობა შენარჩუნებული იყოს 1 აპრილამდე, შესაბამისად ყველას აკითხვა რა ხდება 1 აპრილის მერე. 1 აპრილი და საერთოდ აპრილის თვე არის ის თვე, როდესაც მსოფლიოში ხდება ახალი ბალანსის და ანალიტიკის გამოქვეყნება ყოველთვიურის და შესაბამისად იქ ხდება ის, რომ მოლოდინი არის უკვე ახალი მოსავლის, რომელიც არის ივლისის თვეში, მათ შორის რუსეთში, საქართველოში, უკრაინაში, ყაზახეთში, ევროპაში. შესაბამისად აქ ხდება უკვე ტრენდის ჩამოყალიბება, ფასი საით წავა, იქიდან გამომდინარე, როგორ გადაიტანა შემოდგომო ნათესება, რომელიც დაითესა შემოდგომაზე, ზამთარი და როგორი მოსალოდნელი მოსავალი იქნება ამ ქვეყნებში. აქედან ყალიბდება უკვე ტრენდი და ბალანსი. ყოველთვის ისტორიულად წლების განმავლობაში, როდესაც ახალი მოსავლის მოლოდინის პირობები არის, ფასი სტაბილურდება, ან მოდის ძირს. ეხლა რატო? იმიტომ რომ თვითონ მოსავლის აღების დროს და ივნისში და მოლოდინის ასე არის, თვითონ არის რომ ძველი მარაგების გამოყრა ხდება, ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ ახალი მოსავალი დაბინავდეს და იმ ჭარბი ახალი მოსავალი, რომელიც მიიღოს, მინდორში არ დარჩეს და ისიც იყიდება. შესაბამისად ისტორიულად ივნისი, ივლისი, აგვისტო და სექტემბერი ეს თვეები ის თვეებია, როდესაც ზოგადად ქვეყნები უფრო იაფად იკეთებენ მარაგებს და ყიდულობენ ხორბალს. ანუ ეს არის ძალიან ისტორიულად ჩამოყალიბებული თემა, რომელიც სავარაუდოდ ეხლაც იქნება და ფასი იქნება სტაბილური ხორბლის ბაზარზე. კი ბატონო, დღევანდელი რეალობით ნამდვილად მასი არის გაძვირებულია, თუმცა, როდესაც ჩვენ ამას ლაპარაკობთ და ვამბობთ, რომ რატო პირველად მოხმარების სპორტს და ყოველდღიურ მოხმარების სპორტს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის თვითონ ანალიტიკაში და გათვლებშიც, არა მარტო ჩვენ სახელმწიფოც ასე უყურებს, გამოკითხული და ანალიზის საფუძველზე კეთდება ეს, ახლა მაგალითისათვის ხო ჩვენ ვეკითხებით იგივე ჟურნალისტებს, როცა პრესკონფერენცია რამდენჯერ ყიდულობ თქვა თორნის კურს თვეში, აი მაინტერესებს რამდენჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ ალბათ, ხო? მეტჯერ? თვეში. საერთოდ აღედო თქვენ? ხო, ანუ თორნის კურის გაძვირება, არის ცუდი, გასაგებია, იმიტომ რომ ძვირდება, თუმცა ეს არ არის ის პური. კი ბატონო, თუმცა ეს არ არის, ეს სხვა პურები არ არის პურის სახეობა, რომელიც ყოველდღიური მოხმარების არის და პლუს კიდევ, როდესაც თუ გაძვირებულია, ეს პურები, გასაგებია, არის არჩევანი, რომ იყიდო უფრო იაფიანი, რომელიც არის ხარისხიანი, სტანდარტული და იმ ფასით, რომელიც იყო გუშინ. აი ეს არის მთლიანობაში ეს თემა.